ეს პიროვნება, რომელიც სახეზე მახსოვდა, მე არ ვიცოდი ის ვინ იყო, რა სახელი და გვარი ჰქონდა, ვიცოდი სად მუშაობდა და რომელი ოთახი იყო მისი, იმიტომ რომ ნუ მიმიყვანეს განყოფილებაში, დავინახე სადაც იჯდა, კარები არ ქონდა დატოვებული და ესე ხელი ცინოდა, გახარებული იყო, რომ ეს სპეცოპერაცია წარქმენებით ჩაატარა. მოკლედ ამ ოპერაციას ხელმძღვანელობდა და პირველი ფიზიკური კონტაქტი ჩემთან შევიდა გიორგი გურეშიძის. ეს გიორგი გურეშიძე რო იყო, გავიგე იქიდან, რომ აი ესე ამოსაცნობად სამმართველოს უფროსების რამოდენიმე არ ვიცოდი რომელი სამმართველოს უფროსია და სამმართველოს უფროსების ფოტოები მაქვს და ერთ-ერთი აღმოჩნდა აი ესე ბატონი გიორგი გურეშიძე. აი ეს, რომელსაც მათ შორის, რასაც გამოძიება მალავს, გამოძიება შტატებში. მოკლედ იმ მომენტში, როდესაც მე მასთან ვიყავი, ისე ვთქვათ, საპროტესტო საუბარში, რომ რას აკეთებთ ამას და როგორ წირავთ ადამიანს, რომ მის ტელეფონზე, მის მფლობელობაში არსებულ ტელეფონზე, რომელიც ეჭიდა, შემოვიდა ზალი, თუ არ ვცდები, ყოველ შემთხვევაში ამოვიკითხე სახელი და გვარი, რომელიც უბრალოდ არაფერს არ მეუბნებოდა გუშინდელ დღემდე, თუ დღევანდელ დღემდე, რაც აი საკადრო გადანაცვლებები მოხდა, ლევან მაისურაძე, ლევან მაისურაძის ზალი იყო შემოსული გურეშიძის ტელეფონზე, როგორც ჩანს, მან გადაამოწმა მის დაქვემდებარებაში მყოფმა პატრულის ინსპექტორებმა და ეკიპაჟმა სწორად და კარგად ეწო პეტრიკიანად შეასრულეს თუ არა იქ დავალება, რაც მიცემული.